ბატონო დავით, დღეს ბევრი მნიშვნელოვანი საქმე ქონდა მართლაც. განსახილველი იყო ბიუჯეტი, რომელიც წელს 1 მილიარდით იღვევა და შემდეგ წელს კიდე მილიარდ ნახევარ სვალს იღებს ქვეყანა, ანუ 2.5 მილიარდით ღარიბდება. განსახილველი იყო უკრაინაზე განცხადება, რომელიც სამწუხაროდ პარლამენტმა ჩააგდო წინა სხდომაზე და 31-მა უმრავლესობის წერმა წინააღმდეგ იმის ახმა უკრაინის სოლიდარობას, შესაბამისად პარლამენტმა ვერ მიიღო უკრაინის მხარდამჭერი განცხადება და წელს გვინდოდა ამის გაკეთება და ეს იყო სწორედ გია ბარამიძის ინიციატივა. სასაუბრო იყო თვითმართველობის კოდექსზე, მაგრამ სამწუხაროდ უმრავლესობა მარჩია სულ სხვა ვითარების შექმნა პარლამენტის დარბაზში და ამ ვითარებაში რა თქმა უნდა სერიოზულ მსჯელობას და კამათს პროფესიულს, ნორმალურს, კოლეგიალურს ჩვენ ვერ მოახერხებთ. ამიტომ დღეს ჩვენ დავტოვებთ ხდომას, უმცირესობა დატოვებს ხდომას და თქვენ მოგმართავთ პირადად, რომ შეფასება მიცეთ ამ ინციდენტს, ამ პროვოკაციას, რომელიც აქ მოხდა. მით უმეტეს რომ შეიცავდა ძალიან საშიშ მომენტს კუთხური შუღლის გაღვივებისა და მინდა მოგმართოთ თქვენ, შეაფასოთ ეს მოვლენა და მინდა მოგმართოთ შექმნათ ნორმალური ვითარება პარლამენტის დარბაზში სამუშაოდ. შესაბამისად, სანამ უმრავლესობის მხრიდან არ მოისმენ ჩვენ ამ ფაქტის შეფასებას, სანამ უმრავლესობის მხრიდან არ მოისმენ ჩვენ ამ ფაქტის შეფასებას ამ პროვოკაციული საქციელისა, მარამდე რა თქმა უნდა უმცირესობა სხომაში მონაწილეობას არ მიიღებს. დიდი მადლობა. სიწყნარე დარბაზში.